სამცხე-ჯავახეთის ათია მე მისი წამყვანი ჟურნალისტი ქეთევან შერგელაშვილი ვარ. გადაცემაში სტუმრად მყავს ქართული ოცნების მაჟორიტორობის კანდიდატი ახალციხესა და ადიგენის ოლქში ბატონი გიორგი კოპაძე. მოგესალმებით ბატონო გიორგი. Მინდა სანამ თქვენ გეგმებზე გადავიდოდეთ საარჩევნო გეგმებზე, მანამდე მინდა აღნიშნოთ და შეაფასოთ ის გარემო, რა გარემოც არის. რამდენად არის კონკურენტუნარიანი ახალციხესა და ადიგენის საარჩევნო ოლქი? მოგესალმებით, მივესალმები თქვენ ტელემაყურებელს, მივესალმები განსაკუთრებით ახალციხელებს და ადიგენის მოსახლეობას. Да, თქვენ შეკითხვასთან დაკავშირებით ვიტყვი, რომ ნამდვილად თანაბარი წინასაარჩევნო გარემო არსებობს. Რაში გამოიხატება ეს? პირველ რიგში იმაში, რომ ყველა დეპუტატების კანდიდატს და ყველა პარტიას აბსოლუტურად თავისუფლადა აქვს მოძრაობის უნარი, გადაადგილების საშუალება, გამოყოფილია სპეციალური შენობები ამისთვის, სადაც მათ თანაბრად შეუძლიათ გადაინაწილონ დრო, ასევე მოედნები, დარბაზები გამოყოფილია, როგორც მე ვიცი, მერიისგან და ასევე დემოკრატიული ჩართულობის ცენტრმა გახსნა სპეციალური მედია ცენტრი, სადაც გუშინ გახდით ყველა დეპუტატობის კანდიდატები და წარმოადგენთ ჩვენ თავი. იქ აბსოლუტურად არ გამოირჩეოდა, თქვათ, მე არ გამოირჩეოდი არაფრით იმ სხვა დეპუტატებისგან, როგორც თქვათ, ხელისუფლების პარტიის წარმომადგენელი. ეს გარემოება უკაცრავად მაპატიეთ. ეს გარემოება შექმნა ზუსტად იმან, რასაც ქართული ოცნება პირდებოდა, რომ თავისუფლება პრესის და საერთოდ ყველა ადამიანის ნების გამოხატვის იქნებოდა საქართველოში და ეს კიდეც არსებობს დღეს. მედიის თავისუფლება რითი გამოიხატება ჩვენს რეგიონში? ჩვენს რეგიონში მედია სულ ორი ცნობილი, ჩვენთვის ცნობილი მეცხრე არხი და მეორე მედია საშუალება, ეს არის, რომელიც ადგილობრივებზე მოგახსენებთ, ეს არის სამხრეთის კარიბჭე მედია პორტალი, როგორც ვიცი, და ესენი აბსოლუტურად თავისუფლები არიან, იმიტომ რომ ეხლა მე ნამდვილად დარწმუნებული ვარ, რომ ასეთ გადაცემებს ისინი, როგორც ამზადებენ კრიტიკული თვალსაზრისით, თქვათ, რაღაცა მთავრობასთან და ამ თემებთან დაკავშირებით, ისინი ვერ შეძლებდნენ 9 წლის ამ წინა რეჟიმის დროს ამის გაკეთებას. ამაში ნამდვილად ვარ დარწმუნებული, იმიტომ რომ რაღაც შეხებები მქონდა თავის დროზე მეცხრე არხთან და ძალიან კარგად ვიცი, როგორც მიდიოდა ეს პროცესები. რადგან შევეხეთ მედიის თავისუფლებას, მედიის კრიტიკას, მოდით ვისაუბროთ იმასთან დაკავშირებით, ამ ბოლო დღეებში გავრცელდა კადრები, ინფორმაცია გავრცელდა იმასთან დაკავშირებით, რომ სამხრეთის კარიბჭის ჟურნალისტი საკმაოდ ისე კი არაადეკვატურად მოექცა თქვენ მერიის თანამშრომელი ჟურნალისტს და ამასთან დაკავშირებით რას იტყვით? მე მოგახსენებთ, რომ აქ ასეთ ცალსახად ამ პროცესზე შეხედვა არ შეიძლება, იმიტომ რომ თვითონ დამოკიდებულება ამ არხის, ამ მედია პორტალის არის განსაკუთრებით ნეგატიური. მე ბევრჯერ ამიღნიშნია და ვამბობ, რომ მე პრესაში ხედავ და მინდა დავინახო ის, რომ ის იყოს პოზიტივის მომტანი, სიკეთე, რა თქმა უნდა, სიმართლის და კრიტიკული, მაგრამ პოზიტივის მომტანი იმ კრიტიკათაც, არა იმ ნეგატივის, რომელიც ძალიან ბევრი მოდის სხვათა შორის სამხრეთის კარიბჭიდან. მე გუშინაც მათ ჟურნალისტებს, ჟურნალისტს ჩემი თხოვნა ვთხოვე, რომ ყოფილიყვნენ პოზიტიურები და კრიტიკა კი, ბატონო, ეს აუცილებელია და ნამდვილად საჭირო არის, მე ამას ვაღიარებ და ვამბობ, მაგრამ აი ასეთი ხერხებით, ფარული კამერებით ჩაწერა თანამშრომლების, აი ასეთი ხერხებით გაკეთება, ეს არ მიმაჩნია მე არც ობიექტურად და არც ზუსტად იმის გამოხატვათ, რომ ეს არის ჩასაფრებულობის პოზიცია, ეს არის რაღაცა გაზვიადება ფაქტების და ასე შემდეგ. თუმცა 14 აგვისტოს გამართა ესეთი ღონისძიება და მათ უნდოდათ გაერკვიათ თქვენ რა სტატუსით იყავით იმ ღონისძიებაზე. მე არავისთვის დასამალი არ არის, აფხაზეთის და ასევე ოსეთის ცნობილ მოვლენებში მონაწილეობდი და ძალიან აქტიურადაც. აფხაზეთში უკვე ბატალიონის მეთაური ვიყავი, მოქმედი გამგებელი, სხვათა შორის მე მაშინ ქალაქის გამგებელი ვიყავი. და ჩემ თანამებრძოლებთან, უამრავ ახალციხელთან, ადიგენელთან, ერთად ასპინძელთან და ბორჯომელთან ერთად ვიბრძოდი და სხვა რაიონების წარმომადგენლებთან აფხაზეთში.
და ეხა ჩემი ვეტერანობაში შეტანა და ამის რაღაც სხვა ასპექტში წარმოდგენა ნამდვილად არაობიექტური არის და მე ყოველთვის ეს ღონისძიება არ დაგეგმილა თქვა ერთი თვის წინ ან ხუთი დღის წინ ეს არის ყოველ წელს ტარდება ეს ღონისძიება მე მასში მონაწილეობდი თავის დროზე როცა მერი ვიყავი როგორც მერი მაგრამ როგორც ვეტერანი და ჩემთვის ეს დღე არის განსაკუთრებული დღე და ამ დღესაც მოვედი უკვე როგორც ვეტერანი და არა თქვა დეპუტატობის კანდიდატი იქ უამრავი ჩემი თანამებრძოლი იყო ასევე იყვნენ დაღუპული ადამიანების რომლებიც მათი მშობლები მეუღლეები შვილები და ამათან ერთად ამა იმაზე ლაპარაკირო ადმინისტრაციული რესურსად ვიყენებდი მე. დიახ, იურისტებიც ვარაუდობენ და ამბობენ რომ ეს ნამდვილად ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება იყო და მაშინ უთხარით საზოგადოებას რომ ანუ თქვენ იყავით როგორც დიახ, მე ვიყავი როგორც ვეტერანი და არა დეპუტატობის კავიდან და იქ წინა საარჩევნო კომპანიაზე საერთოდ არ ყოფილა ლაპარაკი, იქ ჩვენ ლაპარაკობდით და ვიხსენებდით იმ დღეებს, რაც ხდებოდა მაშინ, ვიხსენებდით იმ გმირებს, რომლებიც იქ დაიღუპენ, შემილეავა და დავასახელო იმედამ ჭედლიძე, გია ჯაფარიძე და კიდევ უამრავი ადამიანები, რომლებიც ახალციხიდან დაიღუპენ და არა მარტო ახალციხიდან, ყველა გავიხსენეთ. სხვათა შორის მე ამას მეორე განყოფილებაც კონდა, ბიჭებმა შეაგროვეს ფული ამ ვეტერანებმა და წავიდნენ და იქეიფეს, მე სამწუხაროდ არ მქონდა ამის დრო, მინდოდა ამაში ჩართვა, მაგრამ დრო არ მქონდა, უკვე სხვაგან მივდიოდი. მე ერთი რამე მინდა ვთქვა კიდე ხაზი გაუსვათ რომ იქ არავითარი ეს გადაღებულია ყველაფერი იქ ლაპარაკი წინა საარჩევნო სიტუაციებზე და საერთოდ არჩევნების პრობლემებზე საერთოდ არ ყოფილა